გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვართ Skin Club-ზე, დეპოზიტზე $1000 გვაქვს, ეს ვიდეო ცოტა დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერცხავთ 7% ზემოდან. მე მინდა რომ გავხსნა იუთუბერების кейსი რამოდენიმე თავიდან და მერე უკვე დალშე, მოდი აი ბიჭო, აქ პროსტა რა არის, იცი, ამას 30% რო აქ ამას არ დამიგდებს, მოდი ამას შევეშვები და ესე დავაჭიროთ, ისევ იქ ჩაგვიშვებს. და გავხსნათ, მოდი რიკი, ერთი ცალი. ოხოხო. პინგ პოსტორ, ხო? აბა, ჩვენ ხელთათვანებიც კი არ დაგვიგდო. არა და აქეთ იქით აი მე აქეთ ანა იქ ხელთათვანი და ჩვენ $2. გასაგებია. კაი, იუთუბერის პირველმა кейსმა არ გაამართლა, აი სპარკლსი სხვათა შორის ხანდახან რაღაცეებს აგდებს ხოლმე, რო ხსნით. აბა ვნახოთ რას დაგვიგდებს ჩვენ. $122-ად ორი ცალი გავხსენით. დაგვიგდო $53. მხოლოდ და მხოლოდ. ეს უკვე ჩვენი მეორე იუთუბერის кейსი იყო და ნუ კარიგან ჩოისიც, რა თქმა უნდა, ორი ცალი. კარიგან ჩოისში მარტო აი ეს ბაიონეტი ვარდება, Bright Water-ი, Minimal Wear-ი. ჩვენ Print Stream-ი და ო, ესეც კაია და ესეც. კაია. ნუ პროფიტი არაა. პროფიტი არ არის. კაი, იუთუბერის кейსები გვეყოფა. ეხა მოდი გადავიდეთ ცოტა უკვე, აი Forever Biruna გავხსნათ მაგალითად ერთი ცალი. X-ray, აქეთ ექსკლუზივი და ჩვენ $98. მაგრამ პროფიტია, ხო? კი. კაი, მე შტოს ვხსნით ხოლმე, აი Convert Knives არ ვხსნით ხოლმე და მოდი ესეც ორი ცალი გავხსნათ, აბა. აუ, ეს რა იაფი, ეს Marble Fade, ბიჭო. აი ეს დაგერები რომ მეზიზღება ხალხო, აი ეს დაგერები რომ მეზიზღება, ეგრე არაფერი და არავინ არ მეზიზღება, მე მგონი. კარგი, შემდეგი მოდი ავარჩიოთ ნელ-ნელა. გლუვსი ხო არ გავხსნათ ერთი. აქ პროცენტი არ მახსოვს პროსტა რამდენია, ხუთები ხო? ხო, ნუ თუ გაუვარდა, აა ჯანდაბას მოდი. და რა თქმა უნდა არ გაუვარდა. $45 დავაგდეთ მხოლოდ. კაი, სკელეტონიც გავხსნათ მოდი. ძალიან მიყვარს სხვათა შორის სკელეტონი. ლამაზი დანაა. და ეს რუბიც ძალიან ლამაზია, მინდა გითხრათ, სიამოვნებით ვიქონიებდი და აქ დავაგდეთ მინიმალ ვეარი აზიმოვი, რომელიც ღირს $59. ესეც მინუსი იყო, მინდა გითხრათ. კაი, შემდეგი кейსი, $209 გვაქვს სულ როგორც ხედავთ. ნაივს არ გავხსნი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უკვე არაფერს აღარ აგდებს ეგ. ამეებს ვხსნით ხოლმე ისედაც, აი Fade Battle-ს არ ვხსნით ხოლმე. ვახ. მოდი ოთხი ცალი გავხსნათ, მადლობა. ო! რა ღირს? $111, მშვენიერი. $196 დავაგდეთ რამდენში? თითქმის $100-ში. თითქმის არა, $100-ში. $103 გვაქვს. 103. Blaze Angel-ი. რა პროცენტებია აქ? 44, 30. ო, მე ამას დავაჭერ ეხლა, იმიტომ რომ აქ მე ეს კაი кейსია სხვათა შორის. აბა რას დაგვიგდებს? ამას? არა, Asimov field test-იც. 46-იანს. ღორო. $13. სულ რაღაც. 13.46 გვაქვს? 13.46-ად ჩვენ მოგვივა ეს სამი ცალი. რამდენიც დავაგდე ეხლა კი არ ვიცი. ნუ ბევრი არ დაგვიგდია. ეს არის შენი, ოხ, ჩემი რეებს დავაჭირე. 60, უ, $60 მივეცი. დავაი 5x-ში, რენდომად ეხა ესე გავაქნევ ამას მიაქეთ იქით ესე და მერე გავაჩერებ აი ესე. დავაი. პირველი არ გამოვიდა. მარცხნივ დააგდო პირველი. პირველი რახან მარცხნივ დააგდო, მოდი ეს 4 გავუშვათ 2x-ში მარჯვნივ და ვაფშე ხელს არ ვახლებ. ესეც გამოდის, რომ მარცხნივ დააგდო, ხო? არა საინტერესოა. კაი, ეს და ეს რამდენია? 500 დოლარი. 500 დოლარი მინდა 3000 დოლარში რო გავუშვა. რატომღაც. და ეს დანა ძალიან, არა, ეს გვაქვს. ეს დანა გვაქვს, ეს 1000-მანი გვაქვს. ეს დანა არ გვაქვს. გვაქვს, მაგრამ სხვანაირი. 3000 დოლარი, აი ოდნავ ჩამოვწიოთ და გავუშვათ. არა, ესეც მარცხნივ და ყველაფერი მარცხნივ დააგდო, ამის დედა ვარია. დამეგდო პროსტო ეს მარცხნივ, რა 3000 დოლარს წამოვიღებდი. კაი, ეს ორი მინდა 2x-ში. აი ეს. არ გამოგვდის 1000 დოლარით. გამოგვივა ოთხით. იმიტომ რომ გვაქვს. მე ავედით 28 000-ზე თითქმის. კაი, ამით დაგემშვიდობებით, მეტი რაღა უნდა გავაკეთო აქ, 8000 დოლარი მოვიგე აგერ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დემოზე და დაგერიცხებათ 7%. აი ესეთი 27000 დოლარით ახლა მე თქვენ დაგემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს. ორი ცალი გვაქვს სხვათა შორის ფაზა 4. აა ეს ემერალდია დაჟე. ეს ფაზა 4, ეს ემერალდია. ეს ფაზა 4 როგორ იქნებოდა ამამეტ მეც მაგარი ვარ. ეს რუბი, ეს ემერალდი, აქეთ რაგოლორი, აქეთ ჰიდროპონიკი, იქით მედუზა, აი ესე რა, კარგად..